სამყაროში, სადაც გამუდმებით გვეუბნებიან, რომ ძლიერები ვიყოთ და ყველაფერი თავად მოვაგვაროთ, მე ყველაზე მნიშვნელოვან არჩევანს ვაკეთებ, ვაღიარებ, რომ მჭირდები, უფალო. არა მხოლოდ ყველაზე საშინელ პრობლემებში, არამედ ყოველ ჩვეულებრივ დღეს, ყველა საქმეში. ყველაზე ბრძენი ადამიანები ისინი არიან, ვინც იცის, სად ეძებოს ნამდვილი, დაუსრულებელი დახმარება. შენ არასდროს გძინავს, არასდროს მაწუწუნებ და ყოველთვის გიყვარვარ. შენ ელოდები, როდის გეტყვი ამ სიტყვებს. გჭირდები, უფალო. სანამ დღეს დავიწყებ, სანამ ჩემს სამოქმედო სიას ან გრაფიკს შევამოწმებ, მინდა გითხრა სიმართლე, დღეს მჭირდები. გუშინ მჭირდებოდი და ხვალაც დამჭირდება. ცხოვრების ყოველ დღეს მჭირდები. ბოლოს და ბოლოს მივხვდი, შენი საჭიროება სისუსტე არ არის, არამედ ნამდვილი სიბრძნე. უფალო, ამ დღისთვის მჭირდები. არ ვიცი, რას მოიტანს ეს, მაგრამ შენ ყველაფერი წინასწარ იცი. შენ უკვე ნახე ყველა გამოწვევა და მოამზადე ყველა შესაძლებლობა. შენ თქვი, ვიცი, რა გეგმები მაქვს შენთვის, ამბობს უფალი, მშვიდობის გეგმები იერემია 29:11. გჭირდება, რომ დღესვე ეტაპობრივად გამიმხილო ეს კარგი გეგმები ჩემს ცხოვრებაში. გადმოგცემ ჩემს გულს. შენ ხარ ჩემი გულის მცველი, რომელიც სრულად იცის ეს. როცა ვხარობ, დამეხმარე, რომ ეს სიხარული სხვებთან ერთად გავუზიარო. როდესაც ნუგეში მჭირდება, შემახსენე, რომ შენ ყოველთვის ახლოს ხარ. როცა ხვალინდელი დღის შესახებ არ ვარ დარწმუნებული, დამიმაგრე გული შენს ერთ გულ სიყვარულში, რომელიც არასდროს იცვლება. შემავსე ჩემი გონება შენი ფიქრებით. არ დამეხმარე, რომ ჩემი ფიქრები იმ ადგილებში იაროს, სადაც ისინი მაზიანებენ, შიშს ან დაგმობას მომიტანენ. მიმართე ისინი შენი ჭეშმარიტებისკენ, შენი დაპირებებისკენ, იმისკენ, რაც სუფთა, კეთილი და ქებულია. დამეხმარე, რომ მხოლოდ იმაზე ვიფიქრო, რაც სიმშვიდეს მომიტანს. და ეგ ჩემი სიტყვები შენი იყოს. დამეხმარე, რომ ვისაუბრო ცხოვრებასა და წახალისებაზე. შეაჩერე ჩემი ენა, როცა მინდა ცუცუნი, ჭორაობა ან რაიმე ნეგატიურის თქმა, რაც გაგაღიზიანებს. მომეცი უკეთესი, უფრო კეთილი სიტყვები. ღმერთო, შენ ხარ ჩემი ძალის წყარო. დღის დასაწყისში თავს ძლიერად თუ დაღლილად ვგრძნობ, შენი უსაზღრო ძალით ვიღებ. შენი სიტყვა გვპირდება, ვინც უფალს ელოდება, განაახლებს ძალას. ესაია 40:31. დღეს შენზე ვამყარებ იმედს, რომ არ დავიღალო. მაჩვენე, როგორ პატივი გცე ჩემს საქმეში. რასაც დღეს ვაკეთებ სამსახურში, სახლში, მსახურებაში, ყველაფერი შენი დიდებისთვის იყოს. როდესაც პრობლემები წარმოიქმნება, მომეცი შენი სიბრძნე მათ გადასაჭრელად. როდესაც დავიღალი ან იმედგაცრუებული ვარ, შენი სიმშვიდით ამავსე. როდესაც წარმატებას მივახტევ, დამეხმარე თავმდაბლობის შენარჩუნებაში და მხოლოდ შენ მოგავლინო დიდება. იყავი ჩემი მრჩეველი ყველა გადაწყვეტილებაში. დამეხმარე ავირჩიო ის, რაც შენ გაფასებს და არა ჩემს დროებით სურვილებს. შენ ხარ ჩემი ემოციების ბატონ პატრონი. როდესაც სიხარული მოდის, დამეხმარე მისი გაზიარებაში. როდესაც სიმშვიდე მჭირდება, მომეცი საშუალება ვიპოვო ის შენსთან დასწრებით. როდესაც სირთულეები წარმოიქმნება, ამავსე შენი ზებუნებრივი სიმშვიდით, რომლის გაგებაც გონებით არ შემიძლია, მაგრამ გულით ვგრძნობ. შენ უკვე მოამზადე გადაწყვეტილებები ყველაფრისთვის, რასაც ვაწყდები. შენ ხედავ მთელ სურათს. შენ სიკეთისთვის მუშაობ. დამეხმარე თავდაჯერებულად ვიარო იმის ცოდნით, რომ შენ წინ მიდიხარ და ყველაფერი შენს კონტროლს ექვემდებარება. უფალო, დამეხმარე შენი გულით შევიყვარო სხვები, ჩემი ოჯახი, მეგობრები, კოლეგები, უცნობები. შენი სიყვარული ჩემში იღვრება. როდესაც ვინმე იბრძვის, მომეცი შენი მოთმინება. როდესაც ვინმე ავადა ან დაშავებულია, მომეცი თანაგრძნობა და დახმარების სურვილი. მამაო, შენი დაცვით იზრუნე ჩემს ოჯახზე. მე შენ გენდობი იმ ადამიანებს, ვინც ყველაზე მეტად მიყვარს. დაიცავი ისინი. დამეხმარე ვიყო ოჯახის წევრი, რომელიც მშვიდობას მოაქვს. კონფლიქტში მოიტანე მშვიდობა. სიხარულით გაზარდე იგი. გჭირდება შენ ჩემი ფულისა და უზრუნველყოფისთვის. შენ დამპირდი, შენ დამიკმაყოფილებ ყველა ჩემს მოთხოვნილებას. ფილიპელთა 4:19. ბევრი მაქვს თუ ცოტა, მჭირდება შენი ხელმძღვანელობა, რომ ვიყო ბრძენი მმართველი. დამეხმარე ვიყო გულუხვი და მწამდეს, რომ შენ მომაწვდი ყველაფერს, რაც ნამდვილად მჭირდება. გჭირდება შენ ჩემი დასვენებისთვის. დამეხმარე ვიცოდე, როდის ვიმუშაო და როდის გავჩერდე და დავისვენო. დამეხმარე მშვიდად მეძინოს, იმის ცოდნით, რომ შენ ფხიზლად ხარ და მიყურებ.
დამეხმარე შესვენებების აღებაში დანაშაულის გრძნობის გარეშე. გჭირდები ჩემი ჯანმრთელობისთვის. გაძლევ იმ სხეულს, რომელიც შენ მომეცი. კარგად ვგრძნობ თავს თუ ცუდად, შენ ხარ ჩემი მკურნალი და მხარდამჭერი. დამეხმარე ბრძნული გადაწყვეტილებების მიღებაში, მაგრამ საბოლოო ჯამში, ყოველ ამოსუნთქვაზე გენდობი. გჭირდები ჩემი ზრდისთვის. მინდა შენნაირი გავხდე, მაგრამ ამას დამოუკიდებლად ვერ ვახერხებ. გჭირდები ჩემი გულის შესაცვლელად, ჩემი გონების განახლებისთვის. როდესაც ვწდები, დამეხმარე მისგან სწავლაში. როდესაც წარმატებას მივაღწევ, შეინარჩუნე თავმდაბლობა. გჭირდები ჩემი მიზნისთვის. შემახსენე, რომ მაქვს მიზანი და რომ აქ გარკვეული მიზეზის გამო ვარ. დამეხმარე დღევანდელი დღით ღრმა მნიშვნელობით ცხოვრებაში. შენ მჭირდები ჩემი თაყვანისცემისთვის. დამეხმარე, რომ განგადიდო არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ მთელი ჩემი ცხოვრებით, ჩემი ქმედებებით და სხვებთან ურთიერთობით. დაე, მთელი ჩემი დღე იყოს შენი თაყვანისცემის აქტი. შენ მჭირდები ჩემი მოწმობისთვის. მინდა, რომ ხალხმა შენ ჩემში დაინახოს, ჩემს სიკეთეში, მოთმინებასა და სიმშვიდეში. დაე, დაინახონ, რომ შენ ცვლი ჩემს ცხოვრებას. შენი ნათელი ბრწყინავდეს სხვების წინაშე, რათა ნახონ შენი კეთილი საქმეები და განადიდონ შენი მამაზეცაში. მათე 5:16. გჭირდება, რომ ჩემი მეშვეობით ბრწყინავდე. გჭირდები ჩემი იმედისთვის. როდესაც გარემოებები მაშინებს, დამეხმარე, რომ ჩემი იმედი შენზე დავამატო და არა არასტაბილურ სიტუაციებში. როდესაც ადამიანები იმედებს მიცრუებენ, შემახსენე, რომ შენ არასდროს მათ უწუნებ. შენი მშვიდობა მჭირდება, უფალო. ქაოსში შენი სიმშვიდე მჭირდება. კონფლიქტში შენი სიბრძნე მჭირდება. მშვიდობას გიტოვებთ თქვენ, ჩემს მშვიდობას გაძლევთ თქვენ. ნუ შეკრთება თქვენი გული და ნუ შეშინდება. იოანე 4:27. შენი სიმშვიდე მჭირდება, რომლის არც მოცემა და არც წართმევა შეუძლებელია. ხვალისთვის მჭირდები. არ ვინერვიულებ, არამედ მჯერა, რომ ხვალინდელი დღის დადგომისას შენ იქ იქნები ყველაფრით, რაც მჭირდება. მთელი ცხოვრება მჭირდები. შენ დამპირდი, არასოდეს მიგატოვებ და არც მიგატოვებ. ებრაელთა 13:5. ამ დაპირებას ვენდობი. გმადლობ, რომ გიყვარვარ, როცა შენზე ვარ დამოკიდებული. გმადლობ, რომ არასდროს ამბობ, რომ ძალიან ბევრს გთხოვ. დამეხმარე, რომ არასდროს დამავიწყდეს, რამდენად მჭირდები. კარგსა და ცუდ დროს, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში, შენ მჭირდები. გჭირდები, უფალო, დღეს და ყოველთვის. ამინ.